ვიფასო მეგობრებო, მივესალმოთ შორენა ბეგაშვილი და ნინა წყრიალაშვილი. Да მოგილოცოთ ახალი წელი, დღეს ბედობა არ, ძალიან კარგი კარგი დღე არის ჩვენთვისაც. კი, დაგვებედა, ორი ულამაზესია, ქალბატონი დავიბედეთ თამუნა გადაცემაში. მოგილოცავთ, ფიქსირებთ ყველაფერს საუკეთესოს. წარმატებას, ბედნიერებას, ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. თხის წელი შემოვიდა, როგორ შეხვდით? პირველ რიგში მოგილოცავთ თქვენ ყველას, გასრულეთ საქართველოს, გილოცავთ. გამომართით ბატონო. გილოცავთ, ეს წელი ყოფილიყო ჯანმრთელობის, ბარაქის, ბედნიერების, სიყვარულის და სურვილების ასრულების წელი. სურვილების ასრულების წელი ძალიან კარგია. ზოგადად კარგია სურვილების ბედობას. და მეცადოთ დავიბედოთ ყველაფერს საუკეთესო. ხო, პრინციპში ახლა თქვენც რა გინდა, ვანო შოუ დაგებედა. ვანო შოუ დაგებედა, ერთმანეთი დაგებედა და კარგია რომ ვიღებთ. ერთი ხო, რეიტინგული გადაცემა დაგებედა და ნუ კარგია რომ გადაცემს გადაცემაში მოხდი. ძალიან კარგად გამოიყურებით სხვათა შორის, მინდა გითხრათ ჩემს მერე. მადლობა, აი ცოტა საცი. აი აი ჩემ. არ გეთყობა გოზინაყები? არ გეთყობა. გოზინაყები ხარ? ბრალია. იმიტომ რომ ახალი წელი ზოგადად ჩემთვის არის ძალიან ძიმე. მე ზოგადად ხო უკვე ნახე მიდრეკილები, მიდრეკილი ვარ უკვე იმისკენ და ამიტომ ვცდილობ რომ არ შევჭამო ეს ფუნფულას საჭმელები და არავის ერთი კვირა ყოველს გვეპატიება მე ვიდეო. აბა როგორ გაატარეთ ახალი წელი მომიყევით 31-ში ღამე სად იყავით, სად ბზანდებოდით? საბზანდებოდი 31-ში. შენ სად ბზანდებოდი? შორენა იყო თოვლის ბაბუას გაყვა ცოლად. ხო. და მე დავაბრუნე. უი, არ არის ესე ცუდიია. აი, თოვლის ბაბუას და მე დავაბრუნე მე დღეს. დავაბრუნე. სახალხო კონცერტმა ხე იყავი გამოსული თუ არა? აი ხო დიდი ამბები მათეშილი ამასთან დაკავშირებით რომ მე ცოცხლად ვერ მღერი და კიდე ძალიან ბევრი მე რა მოსატანი ვარ ახლა იმ ადამიანებთან რომლებიც ვერ მოხდნენ თბილისის კონცერტზე მე ვიყავი რეგიონში, რეგიონში რა მცხეთაში ვიყავი. ფანტასტიკური კონცერტი იყო, ძალიან კარგი ადამიანებთან ერთად შევხვდი ახალ წელს და თბილისში არ იყავი. თბილისში არ ვიყავი. მე 2015-ში წავედი, 2015-ში შემოვდგი ფეხი თბილისში. 2015 შემოდგი ფეხი. თბილისის კონცერტში არ იყავი ეს? არა, ცოცხლად ვერ ხსენა არ მაქვს. არ გვაქვს ბევრს. ახლა არ უნდა წყრიალაშვილი. ხო, ახლა არ უნდა წყრიალაშვილი. ხო. არა, შეიძლება მოვადრო და მოხდება. წყრიალაშვილი. როგორი იმედიანი ხარ? გასაკვირველია ყველა ოპტიმისტი ადამიანი. ძალიან იმედიანად ხარ სხვათა შორის. იმედი ნუ მოგუშალოს ღმერთო. საჭესთან საჭესთან აი ლიშენიერო დამებედოს ახლა კარგი და მენს და კარგია მადლობა ხო მაგრამ ახლა ამ შუაღამისას ახლა პატრულიც ხო ყველა სხვა ოჯახი შეიძლება პატრულიც იყოს სახლში და სვამდეს ახლა რა მოხდა რა არა დამჯერე ჩვენ გაგვაჩერებს გახსოვს კლიპს რო ვიღებდით კახეთში გაგვაჩერა დილის 6 საათზე და ვერ დაიჯერა ვერაფრით ვერ დაიჯერა რომ თვალები არ ვიყავით არა მოვდივართ სასტუმროში ვიღებდი და სასტუმროდან დილის 8 საათზე მოვდივართ აი მაკიაჟებით რაღაცებით რაღაცნაირად გვაცვია და სად გადაღებაზე ვიყავით და ნუ ვერაფერ ვერ დაიჯერა რომ გადაღებაზე ეგონა რომ სასტუმროში ვიყავით რა ვიცი რა გავაკეთე და ისე ვიცინოდით რომ აი არა რომელი კლიპი გამახსენეთ ერთი რომელი კლიპი აი ნინას ბოლო თუ ნინას ბოლო კლიპი ხო არა კარგი იყო სხვათა შორის ძალიან კარგი კლიპია კარგი ეს ეს თემატიკა კეთესი შეიძლება ეს ქალთასი პარმის თემატიკა კარგად არის ნათლად ესე ჩანს კარგად ამ კლიპში აბაზანის სცენაც ხო არის მაგ საწოლში კი უკეთ დაგვეღო მე რა დაგვამიწებდნენ და ჯობდა ესეთი გადაგვეღო ხო ერთი კადრი გაკლიათ ბოლოში აი კოცონზე რო გწვავთ ერი ეგ იქნება შემდეგ ნიბულები რო ხარ ბოლოს ვირტუალურად დავიწეთ რა ასეც ჩასვით ეგ მე სადმე კი მეორე მე გაგწელებ. რა ესეთი კლიპია რომ კოცნის დასაცავად. არა, ნუ ეხო იცი ქართველები. პირიქით წერენ რომ რა არის ეს ცოტა კიდე მეცველოდითო ხო დააკლდა ხალხს. ხო მეც მეცველოდი ხოთაშო. მეცველოდი, იმიტომ რომ ეხლა გაგწელება უნდა გადავიღოთ. ხო, სერიებად გავუში რა. კი, ეს იყო პირველი, აი მოთელვა, მოსინჯეთ რა იქნებოდა და მე რომ ნახოთ. ოღონდ ისე გვეძინებოდა, აი ვანის სცენა ხო გახსოვს. აი ისე გვეძინებოდა, რომ უკვე აი ცხევ წყალში ვიჯექით თან, ისე გემრიელად, რომ ცოტა და აი
თავს ჩაურგავდით იმ კაფში. ესე იგი თქვენ შეგულება გაქვთ უკვე თუ არა? კი, კი, შეგულება გვაქვს. ანუ შენი გარდერობიც ისვენებს, ხო? ჩემი გარდერობიც ისვენებს, კი, რამე. აღარ დადიხარ ცნობილ ადამიანებს. 10 დღეს დავასვენებ ცნობილ ადამიანებს და 10 დღეს შემდეგ გავაგრძელებ ისე შევწოვე. აბა ეს მომიყევი ყველაზე მაგარი ბრენდები ვისაა აქ სახლში? ვინ იმოსება ყველაზე მაგარი ბრენდებით, აი კაფეც. ჯერ გავიდა თორცები 10 გადაცემა. თავი რატო მიატრიალა იმ ქალბატონმა? მოატრიალა. პირველი გადაცემა გავაკეთე შორენასთან, შორენას დამეთახობა თელე. და დამეგობრდით მაგ დროს? ასე უფრო რა, ხო და ნუ ყველაფერს ნუ მოყვები ხე ხო და ფანტასტიკური გარდერობი აქვს შორენას. ყველაზე მეტი ბრენდი ჯერ სადაც ვიყავი აქვს ნინო ჩხეიძეს. დამპალი. გიმოცავ ნინო. რა ბრენდებია ძირითადად რა სერიოზული ისეთი? არა მართლა ყველა ნინო არის ბრენდი შანელი ყველა მივიცით ერთ-ერთი VIP წევრი არის და ძალიან კარგი ძალიან მითხრა რომ ძალიან ბევრი ქართველი იყოს შანელის VIP კლიენტი რატომაც არა. აი გეხოთ გეხოთ შენ ჩემთან არ შემოსულ ხარ სახლში რა. მართლა შანელის ნაჭრები და ვიუტონის ნაჭრები იატაკს წმენდი. უს არ უბრალოდ არ მოდიხარ თორე ისე არის ძალიან ბევრი და გამოვაჭრე. იქ საცვლებსაც ნახულობ, წინდებსაც ნახულობ, ყველაფერს ძაცხარ ამ ყველაფერს. არა, ჩემი საცვალი იყოს ძალიან საინტერესო სანახავი. როგორ არა, ძალიან საინტერესო, მაგალითად საქართველოში ნომერი პირველი იუმორისტი, რაღაც იუმორისტი შოუ, მაგრამ როგორ საცვალს ხმარობ ვანო ჯავა. ძალიან საინტერესო. აი ნახე სტატია გამოვაწყე. როგორ საცვალს ანიჭებს უპირატესობას ვანო ჯავა. ძირითადად მე მგონი იცი როგორი მოეწონება, ამას რეზინის კი არა. ანუ ტანგას არ ჭარბობს. არა, არა, ტანგასაც არ. არ წერაც. ყავის ტანგი ტანგას ალბათ ვერ აღმოჩნდა. არა, იმ გონია რომ გაშვებული რო, ხო? ნაჭრის კოტონის. ნაჭრის ხო, რაღაც ეგეთი. კოტონი, ტყავი ცხელია. ცოტა ცხელია. ცხელია ტყავი, ხო. ტყავი ცოტა ცხელია და ამიტომ ხო. და ზაფხულში განსაკუთრებით დისკომფორტია. ხო, და ტანგა ჩემი სტილი არ არის. არ არის. ცადე იცი რა, კარგი არტოვებს იმას, არ ჩანს ნაჭრის შარულებს და ძალიან. არ არის კარგიო. არაო. იცი რა არის? მე ძალიან საინტერესო რაღაც მოვიფიქრე. აბა, თქვენი კლიპი იმდენად ესეთია, დასამახსოვრებელია. მაინც ახლა წეგანაც ვისაუბრეთ, რომ არ არის ესე რაღაც მაინც დაუკმაყოფილებელი დარჩა ჩვენი მაყურებელი. დავაკმაყოფილოთ მაყურებელი. ხო და იცით რა არის? რაღაცა ნაირად მინდა, რომ ეს კლიპი ჩემთან გავაკეთოთ, აი ეს ექსკლუზიურად უკვე ეს ცოცხალი კლიპი მინდა გავაკეთოთ. საწოლი შევიძინეთ ჩვენ. მართლა? ხო. მატრასი კაია. კარგი მატრასია, თურქული. ისე რა, ჩვენ თურქული. ჩვენც ვერ დავკმაყოფილდით მაყურებელზე რა მოგახსენო იქ და მოდი აბა რა. მე სიმღერა შეგვისრულე ნინა ბოლოსკენ მიდა და პატარა კლიპი გაითამაშეთ ახლა მოდი რა. მოიცა ესენი გეცვას? რო გეთქვა ჩავიწმენდი. ვიცით როგორ ჩავიწმენდი. არა, მოდი ესე გეცვათ, არა უშავს. კარგი. შეიძლება მოდი დავითხოთ, გადავიდეთ კლიპზე. აშასე ნინა წყიალაშვილი შორენა ბეგაშვილი.